Puris pasi imatebs dgeidan svadasva dasakhelebis pureuli kveqanashi arsebul sasursato savajro datsesebulebebshi shetsvlili pasit gaiqideba. Arsebuli informatsiit drota ganmavlobashi puris satsalo ghirebuleba daakhloebit 10-dan 15 tetramde moimatebs. Kompaniebi ganmartaven rom gadatsqotileba bazarze arsebuli vitarebidan gamomdinare miiges. Bolo ramdenime tvis ganmavlobashi khorblis pasi shesabamisad puris tvis saciro pkhvilis pasi msoplio bazarze gaizarda. Ლებები კი ქართველ მწარმოებლებსაც შეეხო. დღეის მდგომარეობით ერთი ტომარა ხორბლის ფქვილის ღირებულება 47-დან 50 ლარამდე მერყეობს, რაც აგვისტოს თვესთან შედარებით 15 ლარით მეტია. დღეიდან კომპანია იფქლის პურეული საქართველოს მაღაზიებში გაზრდილი ფასით გაიყიდება. ამ გადაწყვეტილების მიღება კომპანიაში დაგვჭირდა იმ გარემოებებიდან გამომდინარე, რომელიც დღეს მსოფლიოს ბაზარზე არის. კერძოდ მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ხორბლის ფასი მთელ მსოფლიოში და ეს ბუნებრივია აისახება ქართულ მწარმოებლებზეც. თუ ჩვენ ერთ ტომარა ფქვილს 33-35 ლარში ვიღებდით აგვისტოს თვეში, დღეს ეს ნიშნული გაზრდილია 47-50 ლარამდე. 10 თეთრიანი მატება ფასის არის მართლა მინიმალური მატება, რაც ჩვენ შევძელით რომ გაგვეკეთებინა, ისე რომ ისევ ხარისხიანი პროდუქცია მივაწოდოთ მომხმარებლებს ხელმისაწვდომ ფასად. საქართველოში არსებული საწარმოების ნაწილი ქართულ ბაზარზე არსებული ფასების შენარჩუნებას ცდილობს, თუმცა თუ ვითარება არ დასტაბილურდება, ღირებულების გაზრდა მათაც მოუწევთ. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ აქამდე არ მომატებული იყო ფასი, მაგრამ ახლა უკვე ვცნობთ, რომ ძალიან სულიმაში ვართ მდგომარეობაში. ოშტოვაში ახლაც ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ახალწლამდე მაინც არ მოემატოს ფასი. თუ ასე დარჩა ყველაფერი და არაფერი არ შეიცვალა ფილის ფასი და რაღაცა, მაშინ დიდი ალბათობით უნდა გაიზარდოს. პურის ფასის მატებას მართველი გუნდიც ეხმაურება, სადაც აღნიშნულ ფაქტს შესაძლო არასამართლიან კონკურენციას უკავშირებენ. ხელისუფლების წარმომადგენლები მსგავსი ცვლილებების მომხრე არ არიან, რის გამოც დღეს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ შესაბამის ორგანოებს დაავალა უმოკლეს ვადებში შეისწავლონ პურპროდუქტების ბაზარზე არსებული ვითარება და შესაბამისი ანგარიში მოამზადონ. არსებობს მოსაზრება, რომ ჩვენ შეიძლება საქმე გქონდეს არასამართლიან კონკურენციასთან და მინდა შესაბამის ორგანოებს მიმართო, უმოკლეს ვადებში შეისწავლონ ეს სიტუაცია და მოამზადონ ანგარიში თუ რასთან გვაქვს საქმე. საქართველო არის საბაზრო ეკონომიკა, ჩვენ ვართ ღია ეკონომიკა, მაგრამ არასამართლიანი კონკურენციის გაკეთების საშუალებას ჩვენ ბუნებრივია ვერავის ვერ მიცემთ. მართველი გუნდის ლიდერთა ნაწილს მიაჩნია, რომ პურზე ფასის მომატება საზოგადოების გარკვეულ ჯგუფზე უარყოფითად იმოქმედებს. ნაწილი კი თვლის, რომ ფასების რეგულირება სახელმწიფოს კომპეტენციაში არ შედის და ეს მსოფლიო ბაზრის ფასთა ცვალებადობაზეა დამოკიდებული. ეს სახელმწიფოს დასარეგულირებელი სფერო არ არის, როგორც ზოგიერთმა კომპანიამ განაცხადა, ეს დაკავშირებულია საერთაშორისო ბაზარზე ხორბლის ფასის დით. რამდენად რეალურია ეს პურის წარმოებელთა ეს განცხადება, დასაკვირველია, სახელმწიფომ უნდა შეაფასოს და შესაბამისი ბერკეტიც გამოიყენოს. ეს მართლაც ბევრი ჩვენი თანამოქალაქისთვის მტკინეული საკითხია. მეც ვფიქრობ, რომ არაერთი ოჯახის ბიუჯეტზე აისახება პურის გაძვირება. პარლამენტში ჩვენ ვაპირებთ, რომ კონდეს უჯელობა მთავრობასთან ერთად მომავალში რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ საქართველოს მოთხოვნა ხორბალზე კიდევ უფრო მეტად დააკმაყოფილოს შიდა წარმოებით და ხორბლის წარმოებით პირველ რიგში. სხვა დანარჩენისგან განსხვავებით, ექსპერტთა ნაწილი ხორბალზე ფასის მატებას ლარის კურსის ვარდნას უკავშირებს. ეკონომისტებს მიაჩნიათ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ლარის კურსი არ დასტაბილურდება, პურის ფასის მატების ტენდენცია მომავალშიც გაგრძელდება. როგორც წესი, კომპანიები ასახელებენ იმას, რომ ლარის გაუფასურების გამო მათ უფრო ძვირი უჯდებათ ფქვილის და სხვა პროდუქციის შეძენა, რომელიც მათ საბოლოო ჯამში ჭირდებათ პურის საწარმოებლად. გარკვეული სიმართლე ამაში არის, რა თქმა უნდა, თუმცა 10 თეთრიანი ნამატის ობიექტურ საფუძველს ნამდვილად ვერ ხედავთ, იმიტომ რომ 10 თეთრი საკმაოდ დიდი ფასნამატია, რომ
რომელიც ესე ერთბაშად ესე არ ხდება, რაც არ უნდა გაძვირდეს კომპონენტები, ის ერთბაშად ათითეთრით ვერ გაძვირდებოდა ამ პერიოდში. შესაბამისად შეიძლება რომ ეს ფასი უფრო ნაკლებად კი უნდა ყოფილიყო, გაზრდა ნაკლებად კი უნდა ყოფილიყო მოსახლეობისთვის, თუმცა ისიც აღსანიშნავია რომ ამ სფეროს რეგულირება სახელმწიფოს მხრიდან არ ხორციელდება. Puris gadzvirebit sheshpotebulebi arian mokhalakheebi da is mezarmeebi romlebsats khalakshi mtsire biznesi akt dghis monatsemebit toneebshi puris fasis mateba ar sheinishneba tumtsa mtskhobelebi fasis zrdas ar gamoritskhaven gerjirobit ak ar momatebula fasi nu shemkhedavt ra ikneba albat chota khanshi თუ მოიმატა კიდევ და გაიზარდა ფასი, ეგ უკვე გადაეწყდება მერე. ძალიან თუ კრიზისული სიტუაცია იქნება და მართლა ახლა ხარჯი ასწრებს შემოსავალს, შეიძლება აბერ გეტყვით. ჯერ ხალხი ვერ ვაღიზიანებ მაგით ნამდვილად. ისედაც არაფერზე როგორც ყიდდი, ისე ვყიდი. გაძვირებული კი არის, ყველაფერი გააძვირეს. რაც იყო ფასები, ის ფასები უდევს. ახლა ჯერ არაფერი არ მოგიმატებია. ჩაოლებულად გვექნება ფასები, როგორც არის ჩეჩენ. ჯერჯერობით არ ვიცით, გაუძვის თუ არა პროდუქცია და ესე ვფიქრობ. როდესთვის გადაწყდება, ეგ არის. საკვე პროდუქტებზე ფასი მცირედით, მაგრამ სისტემატიურად მატულობს, მაგრამ ეს მცირედი რიგითი მოქალაქეების ჯიბეებზე უკვე საგრძნობლად აისახება. 10-15 თეთრით გაძვირებული პური კიდევ უფრო დაამძიმებს იმ ოჯახების მდგომარეობას, სადაც გამოსაკვებად სხვა, უკვე გაძვირებული საკვები პროდუქტების ნაცვლად ძირითადად პურს ყიდულობენ. დახლებზე ფასმომატებული აუცილებელი საჭიროების გვერდით მალე გაძვირებული პური გამოჩნდება.